ჩვენ წარმოვაგდეთ ამ ხანაგობა ისინი ჩვენ შორის არიან. ისინი უშუალოდ იგულისხმებიან შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვები. ყველა სიტუაცია ცხოვრების, აი თქვენ ამოდი ნახავთ ასე პირველი სახლი, აი მე დაგეხმარებით მეორე სახლი. აბა გიორგი, მესამე სახლი შემოძებნეთ ჩემი ბიჭი? ჩვენ დავფინანსდით აწარმოე საქართველოსში სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში, შევიძინეთ ძირითადად დაზგა დანადგარები და დანარჩენი საშუალებით ჩვენ ვაწარმოეთ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტებისგან, ხისგან, თექისგან და ქსოვილისგან განმავითარებელი საშუალებები, რომლებიც პირველ რიგში ხელს უწყობს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების უნარების განვითარებას და არა მარტო მათი უნარების განვითარებას. ეს საშუალებები ხელს უწყობს დაწყებითი კლასების ბავშვების უნარების განვითარებას, სკოლამდელი აღზრდის ბავშვების უნარების განვითარებას და ასევე ყველა იმ ბავშვის უნარების განვითარებას, რომლებიც ჩართული არიან ინკლუზიურ სწავლებაში. ბავშვების განვითარებისათვის წარმოსახული არის ძალიან ბევრი ნამუშევრები, რომელიც გამოადგებათ ვიზუალური დანახვით და ხელის შეხებით ხელის მოტორიკის განვითარებას ხელს შეუწყობს ერთი, მეორეც შეუძლიათ ბავშვის ზღაპრების შექმნა. მაყოფილი ვარ ნამდვილად, ძალიან რთული სამუშაო აქვს შესრულებული და ძალიან აუცილებელი, რომელიც ჭირდება ჩვენ პატარებს. არაჩვეულებრივია იმ გაგებით, რომ არის ეკოლოგიურად სუფთა, ხის ნამუშევარია, თექის ნამუშევარია, ანტიალერგიული ისინი ხელსაწყოებია, რომელიც უსაფრთხოა ბავშვისთვის.